პრეზიდენტი სი ძისმინდია გოგოჭურის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა იგი ჯერჯერობით რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება. ამის შესახებ ჟურნალისტებს რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმმა, ტრავმატოლოგმა ვაჟა კახნიძემ განუცხადა. მისი მეთქმით, პაციენტს ორივე ფეხზე ბარძაყისა და წვევის არეში ცეცხლნასროლი, ოთხი გამჭოლი ჭრილობა აღენიშნებოდა. ვაჟა კახნიძის თქმით, პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია, კონტაქტურია, თუმცა ამ ეტაპზე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება. პრეზიდენტი სი ძისმინდია გოგოჭურის დაჭრის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება ლობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლი დაიწყო. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით მიმდინარეობს, რაც 3-დან 6 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მინდია გოგოჭური მაკა ჩიჩუაშვილის მაშო ჩიჩუას მეუღლეა. ცეცხლასროლი ჭრილობები აღენიშნება ორივე ბარძაყის შუა მესამედში გამჭოლი და ასევე წვევის ქვემო მესამედში მარჯვენა წვევის ისიც გამჭოლი. ჩაუტარდა კომპიუტერული ტომოგრაფია, ინსტრუმენტული კვლევები, აღენიშნება დიდი წვივის ზვლის ქვემო მესამედის დამსხვრეული მოტეხილობა, ქირურგიული და ტრავმატოლოგიური ბრიგადის მიერ ჩატარდა ოპერაციული ჩარევა, რაიმე მაგისტრალური სიძაღლის დაზიანება არ აღენიშნება, ჩატარდა არაკეროვანი ოსტეოსინთეზი დიდი წვივის ზვლის, ამ ეტაპზე პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია.